Ah, bah oui, là. Ახელი გურული და რაჯველი. ხო? სანამ ეხა გოგოები მალე მოვიდნენ ჩვენ მივხვდეთ ჩვენ საქმეს უთხარი ახალი რა არის შეგეძლო მე რა დღეს ჩამაგდო საქმე მოდი გარიკო გოგოს მოდი ვიჭებო მოდი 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 ჩვენ გვაქვს ძალიან რთული რა ესეთი არაორდინალური დავარქვათ ხო ვანიკო არ ვიცი მე მსგავს სიტუაციაში არაორდინალური სიტუაცია ხო ის იმას რო აყევი იმიტომ მოხდა დაგერეკა ჩემთვის და მე უფრო აგიხსნიდი კარგად ესე იგი დამილაგებ ამ ჩვენ გოგოებს ეხა თამ უნდა და თათულის ხო ვიცნობთ რა თქმა ხო და ის მაგათ ახლო ახლოს აქვს დაბადების ეხა მალე ხო და გვინდა რომ ჩვენ რაღაცა გიჟდებიან ერისიონს ვა. ერისიონზე ვინ არ გიჟდება, მაგრამ ნუ სასიამოვნო. ერი გიჟდება. გაორმაგებულად გიჟდებიან, ეგენი, სადაც ხო გადარეულებია, არ მაგათ გადარეულებია ეგენი. ხო, მე ხო გადავრიყდი ახლა. ხო, ამან სუ გაგიჟა ახლა. ის გაუშვა სხლის მოსადა. უნდა მივეხმალოს რა. და რაღაცა ერისიონმა რომ მიულოცოს დაბადების დღე და იმღეროს ერისიონმა, აი ეს იქნება მათთვის აი რა ბედნიერების. ჩვენც უნდა ვიმღეროთ თქვენს ბიჭებს. ჩვენო გასულ ყველა უნდა მიმღეროთ. ხო, მაგრამ ჩვენც უნდა ჩაგვთოთ რაღაცნაირად, რომ ჩვენც ვიყოთ ამ სამას ჩაგვთოთ. პირველზე უნდა მიეხმაროთ თუ არა დამპანჯეს კიდე რაღაც თქვენ მოსულ. აა პირველ თქვენ ბრძანდებით, ხო. მე ხა აქ რაღაცა მცდელობები მქონდა და აი მასაც როგორიც მაშინაც პირველია ხო თუ რა არა ის. და მასაც როგორიც პირველია ხო და აბა რას ფიქრობთ ახლა როგორ მიმღეროთ რა მიმღეროთ? მოდი ბრალა ჟამიერამდე. ხო. აი ეს გემრიელი სიმღერა ძველი ფილმიდან არის რა. აჩერდილი ვიტა ეს. კი ბატონო. აჩერდილი ვიტა. გაჩერდი ხა ჯერ არ მომწმდი. აუყევ პედაგოგს. აჩერდი, მაგლა დავიწყოთ. აჩერდილი ვიტა. მუდამდამდევ. მუდამდამდევ. ხანახა. გერფინა ვიტა. შემოგიჟო მე შე რაღაც აი გაჭირებული სახე. გევიგე, მაგრამ ამ პირველზე ვერ ვგერი და რაღაც. ماشي ბანიმღერ. ხო და ბაი ბანს აუყვები. უნდა იმღერო. ბიჭო, პირველი ყავს აგერ სინჯიკა. კაცი არის სოფლიო დონის პირველი და მე რატო ვიმღერ? მეორე. ბიჭო, მეორე არის მეორე დონის? მეორე დონის. და მესამე დონის? მესამე. რატო ამ დონეზე რატო ხარ მე ხარ პირველი? შენ პირველი ხარ, შენ პირველი ხარ. ამ შემთხვევაში ბანი ვიქნება. ამ შემთხვევაში. და მოგეხმარებით ბარემ თქვენს და. აა, რა ქნა? აი რა ქნა? ხალი იქნება ეხმარება. მეორე თიმღეროთ კაცო. აი მე და ჩვენ დაახმარება მერიდება ბიჭების მთელი მოგერლები წამოგვეყანა ჯობდა კაცო. მე ბიჭო რაღაცა გავაკეთოთ და სიმღერის დროს რაც გამოგვივა იმას ვიმღერებ ჩვენ ისინი მაინც ვერ მიხვდებიან. მარტივად დავალავოთ პირველი. აბა. აჩერდილი ვიტ. სულთან დამდე. ამუდა ბჩემთა ნახა. ჩები ჩემოგიჟო მე შენ მიყვარხარ ზანტივია როგორ ჩემოგიჟო მე შენ მიყვარხარ შენ მიყვარხარ კი ბატონ ერთად რა რაღაც გამოვა მე მგონი გამოვა ერთი წარი შენახარ და ყველაფერი შეყოფილხარ მიდი აბა ან განსაც უთხარი რა ან ხო ბანი აკავარ აკავარ ჩვენ ის მიხედავს იმას კი ე ის მსხალი მიხედავს ბადრიჯანს ხო ბადრიჯანი ბადრიჯანი. ვაინე, დედა ეს ადრეს შემოვიდა, ბიჭო. მიდი, კაცო, მიხედე შეცაგვეს. მიდი, ზადვარ, ზადვარ. მიდი, მიდი, უცებ ერთი, უცებ თორე მოვლენ ეს ხა. აჩერდილით სულთან ადამდე. მუდამა შემთა ნახა. ეფიცე. არ გაიგო. შემოგიჟო მე შენ მიყვარხარ. მოკლედ ახლა ეს ბოლო ვერსია იყო
ჩემთვის და გოგასთვის იდეალური ვარიანტია. ხა ჩვენ თქვენსავით ვერ ვიმღერებთ. ასე რომ შეგვიძლია ვთქვა რომ მზად ვართ. სურპრიზისთვის ჩუმად ხა მოდიან. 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 ისე რაღაცა გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმები დაკარგი. ახალი სტუმრები. რამები მოვედი ახალი სტუმრები. ახალი სტუმარი დაკარგი. ახალი სტუმრები. ბიშოვეთ მსხალი ბიშოვეთ. გადასარები მსხალი ბიშოვეთ. გემრიელი ისეთი წყლიანი როგორიც თქვენ მოგეწონებათ. მსხალი ბატონო, აი მსხალი. ბატონოვანო, მსხალი. მსხალი ძახე. მოდი მიეცი რა. აგე მელია. იქო მსხალი. ზანაი თქვენ ისათამაშო გადააქციეთ მე. ხო, აკა. აგი რადი? შენი. აგი მელია. აგი ბატონო. მოდი ბა. აი. ევა. აი შორიდან ქიანობაში შემოხედე. შორიდან ყუნც ნუ აქცე ყურადღებას. პროფილში? კი. აი, კი. აჰა, ეს ბუგიტანე. ძალიან დიდი მადლობა. თემო. ძალიან კარგია. სინჯი. სინჯი. აჩრდილი ვი სულთან გამდევ მუდამ შენთან ახლა ეფიცები შემო ადგინა ხიო და ამხელა მელია ვიცი ბატონო. მაგრამ ისე ვინერვიულე ბატონო თქვენზე ბოდიში რაც ვიფიქრე. თქვენ ხო გიჟდებით გოგოებო ერისიონზე? გიჟდებით რომელია? აბა შოქში დავადებით რე ხო გაქვთ თითქმის ერთად. კი თითქმის ერთად. ისტრებით რომ ვერ მოведით ხო არ გველაპარაკებოდით? კი. ახლა ნამდვილ დავადების დღეზე გაგიკეთეთ სურპრიზი. აი ძალიან ჩები ხო და გაპატიეთ რომ ვერ იყავით წინ. დიახ და ვანიკო მგინე რები არ მოიგონა რო? გაეშვით აქედან რომ რეპეტიცია გაგვევლო. და ისე მომერიდა, მაგრამ ისე გამიხარდა ეს სურპრიზი, რა ვი აი ისე მომერიდა ნორმალურად. აი რაღაცნაირად ისე შევწუხდი დედა ის რა დაემართა, ის რა დაემართა. თან ეს დაბადების დღის სურპრიზი. ვაიმე ამ ამბავს ყველგან მოყვები. ასეთი ისე რომ დამთავრდათ ოჯახს საქ აღარ შემიშვი. გაგიშებულა. გოგლიკო და ოთარიკოს ხო რამდენი წელია ვიცნობთ, ერთად გავიზარდეთ, მაგრამ ასეთი სურპრიზი არასოდეს არ მიგვიღია თქვენგან და უღრმესი მადლობა. ეს არის მოფიქრებული გემოვნებიანი ბიჭების ამბავს, როგორი სურპრიზი გაგვიკეთეს. კი თან ასეთი უცნაური დაბადების დღის მილოცვა, ხო, უცნაური არა, ისტორია გექნებათ თქვენ დაბადების დღეზე. ჩვენ კი გვაქვს ძალიან კარგი ისტორია მოსაყოლი დაბადების დღეს და თქვენ რამე ხო არ გაქვთ ისეთი. აუ მე მართლა მახსენდება ერთი დაბადების დღე სინჯი. ეხლავე მოვა.
Ma ისეთ ხომ ხარ წიდობა ბატონო. Რამე ხომ არ გნებავთ? არაფერი არის, მე 90-დან ყავით სადღაც ზემოთ ბოლოში. Корпуси. Წარმომიდგენი. ხო და ხამი 3 საათია, უკვე გახდა 3 საათი, 4 საათი. ჩვენ დივანზე მინდა кейფი, იმიტომ რომ არც ტრანსპორტია, არც ტაქსია, არც მანქანა, ნუ ახლა იმაზე აღარ ელაპარაკ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და ნუ მეტროზე ხო ზედმეტი ელაპარაკი და ნუ რა ვქნა თან უყურებ ოჯახის პატრონს მერიდება უკვე რა, იმიტომ რა ეძინება. ხო, ეს ანეკდოტი როა ხო იცი? ერთ-ერთი ჩილოზია, იმერელში სტუმრები. ეს სტუმარი ყავს და მასპინძელი ერთ-ერთი სვავე. მეიტანე გალოგვინდო იზახს ეს სტუმარს დაუდგა უკან ცოლი. ასე შევა ხო? მეიტანე გალოგვინდო იქიდან ის. მერე მე დამიდეკი უკან და ამას გოუქნიე ხელი რა აღარ არის შენი. ხო და ეგრე ხარ დახო. ხო და ეგრე ვარ. ნუ და იმ ხალხს რომ წავიდე რა. წავიდეთ ერთი 4-ის მაკაცი ვარ და რა ვქნათ და ეგეთ რამე მოიფიქრა დავრეკე სასტრაფოში. რას ამბობ? ნამდვილ ამბობს გეუბნები ხო? მოვიდა სასტრაფო, ჯერ გაგიჟდეს ოჯახის პატრონი, კაცო რა ჭირთან ხალხო, ხა იმათაც რა გაკვირებოდა, დავაბრუნდი თვალები, ის უნდა დავა რა, რაც შეწუხდა ხალხი არიქა ზოგი კაპლი დარბისოგი, მოვიდა სასტრაფო. ბიჭებს უთხარი ერთ ხურც მაკაცო, ვიცი რასაც ვაკეთებ მეთქი და ამოვიდა ეს ექიმებია. ეს ძალიან ძიმეთა ხელით ვერ ჩავიყვანთ ეს რეუნდება ჩემი ძმაკაცი. კახა ერთემიზე და ამოიტანეს ეს საკაცე და ამაწვინეს ამ საკაცე ვარ გაჩიჩინებული, ჩამიყვანეს ქვემოთ, შეგვიყვანეს და ამასო მარტო ვერ გამოუშვეთ, რომ მისი პატრონი გაგიჟდებაო, ცოლი შვილი ყავსო ამასო და ბიჭები ჩაჟდნენ ამ უმაში რა ქვია სასტრაფოში და ნუ ვიცით რომ სასტრაფო არის ქალაქში აქეთ რა, ნუ ქალაქი ახლა ისიც მაგრამ ცენტრში წამოვიდა როგორც კი გამოცდით კლდანს აი ეს წევრ და მაგრამ დაუცხეთ პირკა ის იმღერა აქედან ბიჭები აყვაყა და ატორმოზა ამძღოლმა ეს ექიმები ეს განსფენდა გამოუვარდა ყურები და თელი ხამი ვიარეთ თვილში და ეს სიმღერი დაქარიგეს სახში ეგეთი არ ქონი ეგეთი არ ქონი სასიამოვნო გამოგონი არ ქონი ეს ისია ბედნიერი მორიგეობა სამედია ჩვენ საკედან ისაცავალ სასაფო არ გვეყოლება არა ახლა უფლისწყალობი ის არის მანქანაც არის და მეტროც არის და რავით მაგრამ შენ ზოპარში უნდა წაიყვანო ხილად სწრალი ნომელი ესეთ სიტუაცია იყო. ექიმებისთვის იქნებოდა ყველაზე საუკეთესო ორიგეობის ღამე. ა რა გაბრაზე ბედნიერი ეგეთი არ. თათული. აჰა. მოდი თქვენც ყველა ჩვენთან ერთად. დაიფიქრეთ, დაიფიქრეთ. შოუში ვარ ასეთი დაბადების დღე, არ ვიცი, უღრმესი მადლობა ყველას. სურვილი უნდა ჩავიფიქროთ. აუცილებლად. 1 2 3. ერთი სულს პუნქტი
ესეც დაბადების დღესაჩუქარია ჩვენთვის. აიგო, ძალიან დიდი მადლობა. არა, შოქში ვარ, მე უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს ანიშნავი აღე პირველი ხმა. გადაშახვიდეთ, ისე ცანგალალა გოგონა რო არ დაცხოთ რა. ვაიმე. ანუ ცეკვაც იქნება ჩვენს დაბადების დღეს. ვინ ცეკვებს? ვინ ცეკვებს? აი, ნახოთ, ნახოთ. ალადა გოგონა. ცანგალალა გოგონა. ცანგალალა გოგონა. Gogni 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 gogona gogni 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 gogona sangalada gogona sangalada gogona sangalada gogona sangalada gogona es bici cargata bajo steli sarab zadegaba amano pechi pinos kedavis dabralde ba sangalada gogona sangalada gogona sangalada gogona gogni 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 მოუვიდა სასულიც და თამუნას ჩვენ ერთი ვიდეოში შევიდობებით. დიდი მადლობა.